მიხეილ სააკაშვილის საქმესა და ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე მსჯელობენ დილიდან ოპოზიციონერი ლიდერები ამერიკის ელჩთან შეხვედრაზე. დისკუსიაში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწე ერიკა ულსონის მონაწილეობს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ საერთაშორისო პარტნიორებს არსებული სიტუაციის შესახებ დეტალურ ინფორმაციას აწვდიან. ანა ბროლაძე მოგვიყვება ამ თემის შესახებ ახლა უფრო მეც. ანა პირდაპირ ეთერში ხარ. ამერიკის ელჩის რეზიდენციაში ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწესთან შეხვედრაზე ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის წევრები იმყოფებიან პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელია, თინა ბოკუჩავა და ნონა მამულაშვილი. ისინი მოვიდნენ მას შემდეგ, რაც შეხვედრა დასრულდა უკვე ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებთან. დილიდან რეზიდენციაში, ქელიდეგნანის რეზიდენციაში იმყოფებოდნენ ლელოს სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენლები და ლიდერები, ისევე როგორც დამოუკიდებელი დეპუტატები ზურაგირჩი ჯაფარიძე, რომელმაც უარი თქვა საკუთარ მანდატზე, ასევე სალომე სამადაშვილი, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე. მე ახლა ოპერატორს ვთხოვ, რომ კადრში გვაჩვენოს მოვიდნენ ახლა შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც პირველის ნახევარზე არიან დაბარებულები ერიკა ოლსონთან, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ნიკა სვიმონიშვილი მოვიდა ამ წუთებში ამერიკის ელჩის რეზიდენციასთან, თუმცა აღსანიშნავია, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან შეხვედრა ჯერ არ დასრულებულა. რაც შეეხება პოლიტიკური სპექტრის განცხადებებს, მას შემდეგ, რაც მათ დატოვეს რეზიდენცია, აღნიშნეს, რომ ბუნებრივია საუბარი იყო ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე, იმაზე თუ როგორ წარმოუდგენიათ მათ ვითარების განმუხტვა. ზურაგირჩი ჯაფარიძემ აღნიშნა, რომ მან მოსამართლეთა პერსონალური სანქციების საკითხიც კი დააყენა ელჩებთან შეხვედრაზე. ოპოზიცია ელის, რომ ამ შემთხვევაში დიპლომატთა ჩართულობა იქნება უფრო აქტიური ქვეყანაში შექმნილი მათი შეფასებით პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად და არსებული პოლარიზაციის დასაძლევად. ისინი ელოდებიან, რომ მოისმენენ მკაფიო შეფასებებს ჩვენი პარტნიორებისგან და აღნიშნავენ, რომ გარდა იმისა, რომ აუცილებელია პოლარიზაცია დასრულდეს, ამ პოლარიზაციის დასასრულებლად მათი შეფასება და ხედვა კვლავად უსწრელია, რასაც ვისმენთ ამ დღეების განმავლობაში, რომ აუცილებელი წინაპირობა, რასაც ისინი საუბრობენ, ეს არის მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო მულტიფუნქციურ კლინიკაში გადაყვანა, ისევე როგორც ფიქრობენ, რომ აუცილებელია მათ შორის საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობა გაგრძელდეს საკონსტიტუციო ცვლილებებზე და სამივე მოსმენით იყოს დამტკიცებული ცვლილებები, რომელმაც 2024 წლისთვის ქვეყანაში სრულად პროპორციული საპარლამენტო არჩევნების ჩატარება უნდა უზრუნველყოს. არჩევნები თუ სასამართლო სისტემა და შემდეგ თვითონაც ძირითადად ეს საკითხები აინტერესებს, მათ შორის ცხადია საუბარი იყო პრეზიდენტ სააკაშვილთან დაკავშირებით სიტუაციაზე. ბევრ რამეზე იყო საუბარი, ყველაფერი საქმის ყურში არიან. ჩემი მხრიდან რაც დაგპირდით, ის გავაკეთე, უთხარი ჩემს რა არის გამოსავალი, რა შეიძლება მათი მხრიდან იყოს ნაბიჯები გადადგმული, თორე ჩვენი გასაკეთებელი როლი, თავარი საქმე გასაგებია. ეს არის ერთი ის, რომ საჯაროდ უფრო გასაგებად ისაუბრონ სიმართლე, იმასთან დაკავშირებით რა ხდება ქვეყანაში და მათ შორის კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ხელისუფლებამ ეს ქვეყანა გადაიყვანა ევროატლანტიკური გზიდან, ეს არის ერთი გზა ზეწოლის, რაც შეიძლება იყოს და მეორე ეს არის ცხადია სანქციები. ვისაუბრეთ ქართული ოცნების მიერ ყველა ვალდებულების დარღვევაზე, რომელიც მათ აიღეს შეერთებული შტატების ქართული საზოგადოების მიმართ, ევროკავშირის მიმართ 19 აპრილის შეთანხმებაზე, რომელიც ურცხვად დაარღვიეს. ამაზე ყველაფერზე ვისაუბრეთ და ვისაუბრეთ იმაზე, რომ ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება, შეინარჩუნოს კონტროლი სასამართლო ხელისუფლებაზე. სამართლიანი სასამართლოს გამჭვირვალე სასამართლოს უფლებაც ასევე ირღვევა. ამიტომ ჩვენ სწორედ საუბარი ქონდა ამაზე, რომ რაც შეიძლება აქტიურად ჩაერთოს მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორები და კონკრეტულად ამერიკის შეერთებული შტატები იმისთვის, რომ დაცული იქნას მიხეილ სააკაშვილის თვის მინიჭებული შესაბამისად უფლებები საერთაშორისო სამართლით და ჩვენი კანონმდებლობით. მიუხედავად იმისა, რა შედეგებით დასრულდა და მიუხედავად იმისა, როგორი მეთოდებით ჩატარდა საერთოდ ეს არჩევნები, ჩვენი მხრიდან აქცენტი გაკეთდა ყველა იმ პლატფორმის გამოყენების მნიშვნელობაზე, რომელი პლატფორმაც ჩვენ პარტიას აქვს, იქნება ეს პარლამენტი თუ იქნება ეს საკრებულოების პლატფორმა და რა თქმა უნდა ამ ნაწილში მათი მხრიდანაც ჩვენ ეს ინტერესი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ზოგადად ამ პლატფორმების გამოყენებით, რეფორმების გაგრძელების ინტერესი ჩვენ დავინახეთ. ჩვენ ვისაუბრეთ ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზე, ხაზი გავუსვით თითოეულმა ჩვენგანმა რამდენად მძიმე და ქვეყნისთვის დამაზიანებელ ნაბიჯებს დგამს.
ქართული ოცნება, როდესაც მისთვის არც სახელმწიფო ინტერესები დგას პირველ ადგილას და არც ადამიანობა. ქვეყანაში შექმნილი ვითარების ერთ-ერთი მთავარი საკითხი დღეს არის პატიმარი მესამე პრეზიდენტი, რომელიც საკუთარი ნების წინააღმდეგ გადაიყვანეს გლდანის ციხეში და ნახეთ, რომ მიზანმიმართულად ქართულმა ოცნებამ დააორგანიზა მასზე ფსიქოლოგიური ზეწოლა. პირველი ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც აუცილებლად მისაღებია სრულად პროპორციულ სისტემასთან დაკავშირებით. მეორე ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა და მესამე რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილის საკითხი, რაზეც ასევე ვისაუბრეთ. მთავარი საკითხია შეთანხმებები უნდა სრულდებოდეს და შეთანხმებები არ უნდა ირღვეოდეს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხია, რომ პოლარიზებას და დაპირისპირება რაღაცნაირად უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენი მედიაციები და შუამავლობები უკვე ხელში ამოვიდა დასავლეთს. და ალბათ გამოვყოფდი მთავარ საკითხს, მთავარ შეკითხვას, რომელიც მათ შორის ჩვენს მიმართ იყო დასმული, რას ვხედავთ რა ტიპის, ასე ვთქვათ, აღსრულების მექანიზმები უნდა იყოს გამოყენებული დასავლეთის მხრიდან იმისათვის, რომ აიძულონ ქართული ოცნება ნაკისრი ვალდებულებები შესრულდეს. და სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა შეხვედრიდან ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელია, რომელიც ამ წუთებში აკეთებს მედიისთვის კომენტარს. ჩვენ შემოგთავაზეთ პირდაპირ ეთერში მის განცხადებას. ამ ყველაფერს ძალიან გულახდილად, არ დაგივა, ძალიან გულახდილად ვესაუბრე. საუბრე იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ არჩევნები არის პრაქტიკულად გაუქმებული. ნდობა არჩევნების მიმართ საზოგადოებას დაკარგული. რა ძალიან ცუდია, ასოეს ამას სტილოდ ყოველში არ მესაუბრას. საზოგადოებაში გამეღვივებია იმედი, რომ არჩევნებით შესაძლებელია ხელისუფლების ცვლილება, მაგრამ იქ სადაც არც პროკურატურა არ არის, პროკურატურა სასამართლო არ არის, სასამართლო არც მართლმსაჯულება, როგორც ასეთი ზოგადად არ არის მართლმსაჯულება, არც ეთაო საარჩევნო კომისია, როგორც ყველაფერი რომ ერთ ადამიანს ექვემდებარება, ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად, ანუ გვაქვს ოლიგარქიული წესწყობილება თუ გვაქვს დემოკრატიული წესწყობილება, ორივე ერთად უბრალოდ ვერ გექნება. ან სამოქმედო გეგმა რა არის, მათგან რა პოზიციები მოიცავს? ნომერ პირველ. ამიტომ ნომერ ეს იყო ძალიან გულახდილი, მეგობრული საუბარი. მეწმუნე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ყველაფერს ხედავენ, როგორც არასოდეს, თუნდაც უფრო კაფიოდ ხედავენ, აი განსაკუთრებით ბოლო დღეებში, განსაკუთრებით გუშინდელი ქმედების შემდეგ. სურათს, მართო სურათში ხედავენ პროცესს. ვიდრე ბევრს, მათ შორის აი ახლა რომ იყურებს ქართული ოცნების, არ ვიცი იქ ვინ არის. წარმომადგენლები თუ ლიდერები. ამ ყველაფერს ეხება შესაბამისი რეაქცია და რეაგირება და დაინახავენ. შეუძლებელია. ჩემი სადაც სტრატეგიულ პარტნიორებს, განსაკუთრებით ჩვენ სტრატეგიულ თავის სტრატეგიულ პარტნიორებს, რომელსაც რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში აქვთ უზარმაზარი პოლიტიკური, ფინანსური ინვესტიცია განხორციელებული სახელმწიფოში, საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში, იმისათვის, რომ დემოკრატიული პროცესები ვითარდებოდეს და არა პირიქით, სადღაცა გადავარდეს იმედიც კი მორევში, უკეთეს შემთხვევაში, როგორც წყალმა წაიღოს ის განხორციელებული მათ მიერ ინვესტიციები, ამას არავინ არ დაუშვებს. ქართველი ხალხის აქ საუბარი არ არის, რომელიმე კონკრეტულ პარტიას ან ოპოზიციას უნდა დაუჭიროს მხარი, იეთ არა. იმ პროცესს უნდა დაუჭიროს მხარი და დაუჭერენ აუცილებლად დემოკრატიულს, რომელსაც ისინი უჭერენ, როგორც 20 წელზე მეტია. ამაში მინდა დავაწუნო ყველა. შეთანხმებული არის ცივილიზებული სამყარო და თუკი ვაკლია ის კაფეო განცხადებები. ჩვენ დღეს კაფეო განცხადებები გაკეთდება. არ შეიძლება იმ ქვეყანაში, სადაც სხვა პროგრესი შეიმჩნეოდა წლებისი, უცბად გახდეს ყარათ ოლიგარქიულ რეჟიმი და ამაზე არ ქონდეთ ადეკვატური და შესაბამისი რეაქცია ჩვენ თავის სტრატეგიულ პარტნიორებთან. ისმენდით ნიკა მელიას განცხადებას პირდაპირ ეთერში, ისე კომენტარს აკეთებს, ასევე მოუწევს მას კომენტარის გაკეთება ნაციონალური მოძრაობის სამოქმედო გეგმაზე, რომ გუშინ მოვისმინეთ, რომ პარტია არ აპირებს დაშლას, აქციები გაგრძელდება მანამ, ვიდრე მათი მოთხოვნები მიხეილ სააკაშვილის ჯერ გადაყვანა სამოქალაქო კლინიკაში და შემდეგ უკვე მისი გათავისუფლება, რაც აქვს პარტიას გაცხადებულ სურვილებად და მოთხოვნებად, ეს არ
შესრულდება. მათ თქვეს, რომ იქნება სხვადასხვა უწყებების პიკეტირება და პირველი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი ამ გეგმის იყო იუსტიციის სამინისტრო, სადაც შეკრებილები არიან პარტიის მხარდამჭერები, რას აპირებს სხვა ოპოზიციური პარტია, პარტიული ოპოზიციური სპექტრი იქნებიან თუ არა ნაციონალური მოძრაობის აქციებში ჩართულები, პიკეტირებებში მიიღებენ თუ არა მონაწილეობას. ამ შეკითხვების პასუხად დღეს ერთადერთი ვინც ღიად თქვა, რომ ის იქნება პიკეტირებაზეც და ყველა აქციაზეც ეს არის სურაგირჩი ჯაფარიძე. მაგალითად ლელოსგან მოვისმინოთ, რომ ისინი სოლიდარულები არიან თვითონ იდეის, თუმცა მათ გუშინ მიიღეს მონაწილეობა აქციაში. სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარემ გიორგი ვაშაძემ თქვა, რომ პარტიას ჯერ არ აქვს საბოლოო გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით. ხათუნა სამნიძე, სალომე სამადაშვილის განცხადებები იყო, რომ ისინი არ იქნებიან აქციაზე და არ უერთდებიან აქციებს, ისევე როგორც მაგალითად მოქალაქეება ნათია საქართველოსთვის გიორგი გახარიას თანაპარტიელმა ნათია მეზრიშვილმა თქვა, რომ ისინი აქციებში არ იქნებიან ჩართულები. ვიღებ პიკეტირებაში მონაწილეობას. თქვენ თუ იყავით ან გუშინ მედიასთან ერთად ან გუშინ დელალიძე კი ვიყავი. კი, მე ვიყავი რაღაც მომენტამდე, მაგრამ იმის გამო ძირითადად შეხვედრა იყო, წამოვედი ცოტა ადრე. ელოდებით, რომ ხალხის რაოდენობა იქნება დიდი, ამ თქვენ ის გარდამტეხი მომენტია ეხლა, რატომაც ხალხი და საზოგადოება. კი, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, ეხლა რომ ადამიანმა გააცნობიერო, რომ მათ ხელში არის ცვლილებები ამ ქვეყანაში, თუ არა და დავრჩებით ამ წუმპეში. კი, კომენტარებში არის ნეგატიური კომენტარებიც, მაგრამ ლაიქებიც არის ძალიან ბევრი. აქციებთან დაკავშირებით ჩვენი პოზიციაა, რომ მე პირადად გუშინ ვიყავი აქციაზე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მორალურადაც, ადამიანურადაც, სამართლებრივადაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროტესტი გამოხატოთ იმასთან მიმართებაში, რაც ხდება. მშვიდობიანი პროტესტი ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება და ყველას აქვს ამ პროტესტის უფლება. როგორ და რანაირად მივიღებთ მონაწილეობას სტრატეგია აღმაშენებელი, ამას ჩამოყალიბდებით, ჯერ არა გვაქვს საბოლოო პოზიციები ჩამოყალიბებული. ჩვენი პარტია, პოლიტიკური პარტია აქციებში მონაწილეობას როგორც მოგეხსენებათ არ იღებს, თუმცა მე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო იმ ნაბიჯებს, რომელიც ოცნებამ გადადგა, ვინც არ უნდა იყოს საპატიმრო დაწესებულებაში, იქნება ეს მიხეილ სააკაშვილი თუ იქნება ეს ნებისმიერი სხვა ბრალდებული, ეს არ არის ის სტანდარტი, რა სტანდარტითაც ხელისუფლება უნდა მოქმედებდეს. რესპუბლიკური პარტია არ არის თანაორგანიზატორი ამ აქციების, რესპუბლიკური პარტია არ იღებს მონაწილეობას ამ აქციებში. ეს არის კონსტიტუციური უფლება თითოეული ჩვენი მოქალაქის, რომ მონაწილეობა მიიღოს აქციებში, იყოს მსვლელობები და მხარს უჭერთ, სოლიდარობას უცხადებ თითოეულ ადამიანს, რომელიც თვლის, რომ მისი მონაწილეობა საპროტესტო აქციებში არის გადამწყვეტი. ეხლა ყველა უნდა ვიდგეთ ქვეყნის გადარჩენის სადარაჯოზე. სადაც ეს აუცილებელი იქ უნდა ვიდგეთ, იმ თვალსაზრისით, რომ არ დაუშვათ სამოქალაქო დაპირისპირება და არ დაუშვათ ქვეყნის გადაჭრა უსყოლში. ხედავთ ამის ნიშნებს. ხედავ სამწუხაროდ ამის ნიშნებს და უფრო მეტ დაძაბულობას ველი თუ კი ქართული ოცნება გააგრძელებს ესეთ ნაბიჯებს და ცხადია რომ ის ადამიანები რომლებიც ახლა გუშინ იყვნენ დემონსტრაციაზე და დღეს აპირებენ გააგრძელონ ეს პროტესტი მათ მიმართ დამოკიდებულება არ უნდა იყოს ძალისმიერი, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო მეტ პროტესტს გამოიწვევს. პოლიტიკურ სპექტრთან შეხვედრები ამერიკის ელჩის რეზიდენციაში ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწესთან დასრულებულია. ახლა შეხვედრაზე უკვე შევლენ მესამე სექტორის წარმომადგენლები და შეხვედრის დასრულების შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციებისგან მოვისმენთ განხილული საკითხების შესახებ ინფორმაციას. მადლობა ანა ბროლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.